ساقم شتوي سامي كوبريبو تخيس روكورس تخيس سارو بروتورات كوشين روكورس يقو داكي كميلي საფრანგეთის დიდი რევოლუცია ანუ ამ თემაზე ვერ მოვახერხე ჩართვა და დღეს შევეცდები განვიხილო ეს თემა. იმ დეტალებს შევეხები, რომელიც უშუალოდ გჭირდება თქვენ და საბოლოო ჯამში შევეცდები ის მოკლე მონახაზი გავაკეთო იმ ყველაზე მნიშვნელოვანი რევოლუციისა, რომელმაც გარდამტეხი როლი ითამაშა ზოგადად არა მხოლოდ მსოფლიოში როგორც რევოლუციური განვითარების კუთხით, არამედ ზოგადად ევროპაში. თქვენ მანამ სანამ უშუალოდ საფრანგეთის რევოლუციას შეეხებოდით, აი ამ წიგნიდან ზუსტად ძალიან ბევრი თემა გაიარეთ, რაც ეხებოდა უშუალოდ რევოლუციას, რომელიც უშუალოდ ეყრდნობოდა ასეთი სახის რევოლუციას და საბოლოო ჯამში ეს რევოლუციები ერთმანეთთან ისე იყო გადაჯაჭვული, რომ საბოლოო ჯამში საფრანგეთში იფეთქა ამ ყველაფერმა და ერთი ხელის მოსმით შეიძლება ითქვას აბსოლუტიზმი მთლიანად დაემხო უფრო შორეული პერსპექტივით. მაგრამ 1789 წლიდან ფაქტობრივად საფრანგეთის რევოლუციით ევროპაში თქვა სახელი იმისა, რომ აბსოლუტიზმი და აბსოლუტისტური მონარქიის ფუძემდებელი ამ შემთხვევაში საფრანგეთში ლუი მე-14-ე, შემდგომში ლუი მე-16-ე, ვინც მოღვაწეობდა, შესაძლებელი იყო ხალხის ნებით მონარქი, რომელიც ღირსებას გადავიდოდა თავის ხრივ და გარკვეულ სუბსიდიებს საკუთარი მიზნებისთვის გამოიყენებდა, შესაძლებელი იყო ხალხის მიერ ეს მონარქი ასე ვთქვათ, ჩამოეყვანათ ტახტიდან და უშუალოდ მართლობა სხვას გადაებარებინა. თუმცა საფრანგეთის რევოლუციის დროს ასე არ მოხდა, ყველაფერი სხვაგვარად წარიმართა და არა მარტო მეფე, არამედ უშუალოდ თვითონ მართლობის ფორმა შეიცვალა. მე გამომდინარე იქიდან, რომ გაკვეთილი და თემა ძალიან დიდია, ანუ ეს უშუალოდ ვინც აი ამ წიგნით გადიხართ, გეტყვით, რომ ეხება 68, 79, 79 და 71, ანუ ფაქტობრივად სამი პარაგრაფია. ეს არის ძალიან დიდი მასალაა ჩატეული როგორც ასეთი ამ სამ პარაგრაფში და მე ვეცდები ეს თემა ორ ნაწილად გავყო. ანუ ეროვნული კრების მართლობა, აბსოლუტიზმის დამხობა და ეროვნული კრების მართლობა, რაზეც დღეს გესაუბრებით და ხვალ შევეცდები ზუსტად ამ დროს, უკვე მეორე ნაწილი, ანუ იაკობინელთა დიქტატურა და ნაპოლეონის ეპოქა. ანუ ეხა ფართო ჭრილში რომ განვიხილოთ, როგორც საფრანგეთის დიდი რევოლუცია ფართო გაგებით შეიძლება დავყოთ აბსოლუტიზმის დამხობა, რაც თქვენ 68 პარაგრაფში გიწერიათ, შემდგომ უკვე ეროვნული კრება, ანუ ეროვნული კრების მართლობა 1791-93 წლები და შემდგომში იაკობინელთა დიქტატურა ებმისამას და უკვე მესამე არის ნაპოლეონის დიქტატურა. თუმცა ეს კიდე ვიძახი არის ფართო ჭრილი და მარტო ფართო ასე ვთქვათ გაგება, ფართო გაგებით არ მინდა რომ მივუდგეთ, იმიტომ რომ ძირითადად საფრანგეთის რევოლუცია ეყრდნობა და ვითარდება აბსოლუტიზმის დამხობა, ლუი მე-16-ის მმართველობის შეწყვეტა და შემდგომში ეროვნული კრება, საკონსტიტუციო სასამართლოს მიღება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დეტალებზე ცოტა უფრო მოგვიანებით ვისაუბრებ. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ თემას, როგორ რა მდგომარეობა იყო საფრანგეთში შექმნილი, ვიდრე რევოლუცია დაიწყებოდა. იცით, რომ ბევრი წყარო არსებობს ამაზე და საკმაოდ დეტალურად არის განხილული ეს ეპოქა ბევრი ისტორიკოსის მიერ. და ისიც უნდა აღვნიშნო, რომ როცა ამ თემას ვაანონსებდი, ეს თემა უკვე განიხილეს ამ ჯგუფში, თუმცა ყველა ასე ვთქვათ მასწავლებელი თავის ხრივ თავის ინტერპრეტაციას აკეთებს, სხვადასხვა წყარო ზოგს, სხვა წყაროდან აქვს ნასწავლი ზოგს, სხვა წყაროდან და საბოლოო ჯამში ეს ამის შეჯამება თქვენთან და მოახდინოთ. და მე შევეცდები ჩემებურად ეხა ამ თემაზე ვისაუბრო. რაც შეეხება და უშუალოდ დავიწყებ ეხა თემაზე საუბარს,
საფრანგეთის რევოლუცია, როგორც ასეთი აბსოლუტიზმის დამხობა, 1789 წლის 14 ივლისი, იცით რომ ბასტილიის ციხის აღებით ფაქტობრივად ბოლო მოიღო სიმბოლო, რაც იყო ბასტილიის ციხე, აბსოლუტიზმის სიმბოლო, დაემხო ფრანგმა მოსახლეობამ ეს ციხე ქალაქი ძალიან მალე აიღო და საბოლოო ჯამში აბსოლუტიზმი დაემხო აქედან. თუმცა მანამდე რა მდგომარეობა იყო? ვიწრო გაგები თუ განვიხილავთ, საფრანგეთის დიდი რევოლუცია 1789 წლებამდე განვითარდა, მას შემდეგ როცა უშუალოდ აბსოლუტისტი მმართველი ლუი მე-16 ყოველგვარ ზღვარს იყო გადასული და მისი მმართველობა სცილდებოდა საფრანგეთის კონსტიტუციის, არსებული კონსტიტუციის ფარგლებს. მისი ერთ-ერთი ასე ვთქვათ გრაფი, რომელსაც ერქვა რობშიკოლიანკური, რომ მან ასე ვთქვათ მეფის სიტყვაში შესწორება შეიტანა, რომ ეს რევოლუცია, ანუ თავდაპირველად ლუი მე-16-ს ეგონა, რომ ეს აჯანყება, რომელიც უსურვალოდ ვერსალში დაიწყო, ხო, არისო დიდ მასშტაბებს ვერ მოიცავდა, მაგრამ თვითონ მისმა ჰერცოგმა, როგორც გითხარით, შესწორება შეიტანა და ეს უკვე აღარ არის აჯანყება, ეს უკვე რევოლუციაო და საბოლოო ჯამში ლუი მე-16-ის აი ამ ციტატას მოსდევს უშუალოდ იმ წვავე მდგომარეობის განვითარება საფრანგეთში, რასაც საბოლოო ჯამში მიყვავთ უკვე გადატრიალებამდე. ფართოგაგებით, როგორც განვიხილეთ, ეს არის 1789 წლიდან 1815 წლამდე საფრანგეთის დიდი რევოლუცია, რაშიც გითხარით, რომ შედის, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის ეროვნული კრება, ანუ აბსოლუტიზმის დამხობა, ეროვნული კრების მმართველობა, იაკობინელთა დიქტატურა და ნაპოლეონის ეპოქა. ფართოგაგებით თუ განვიხილავთ საფრანგეთის რევოლუციას, არის 1789 წლიდან 1815 წლამდე, მაგრამ ვიწროგაგებით თუ განვიხილავთ, ეს რაღაც გაგრძელდეს რაღაც 1789 წლიდან 1799 წლამდე, ვიდრე ნაპოლეონმა არ დაიწყო უშუალოდ თავისი მმართველობა. ეხა ძალიან მარტივად რო განვიხილოთ და რაღაც ყოველგვარ ჩარჩოებს რო ჩარჩოებიდან რო გამოვიდეთ, როგორი მდგომარეობა იყო შექმნილი და რატო იყო საჭირო რევოლუცია მაინც და მაინც და არა კონკრეტული რეფორმა, რომელიც ამ პრობლემას აღმოფხვრიდა. არსებობდა იმდენად გაუსაძლისი პირობა, რაც ითვალისწინებდა ძველი რეჟიმის, ანუ ეხა ორი მხარე უნდა დავაპირისპიროთ ერთმანეთს. ეს არის ძველი რეჟიმი, ძველი რეჟიმში ერთიანდება ის სამი წოდება, უფრო სწორად ის ორი წოდება მეფის ჩათვლით, რომელიც უშუალოდ ებრძვის ამ შემთხვევაში მეორე ფენას, ეს არის მესამე ფენას, რომელშიც ერთიანდება მოსახლეობის, ფრანგი მოსახლეობის 96%. ანუ სულ რაღაც 2.98% სულ რაღაც 3% უპირისპირდება ძველი რეჟიმი, ქვია აი ამ 3%-ს უპირისპირდება მოსახლეობის დანარჩენ 96-97%, რომელშიც მოსახლეობა დაახლოებით 26 მილიონამდე აღწევდა. და ეს ძველი რეჟიმისა და პრივილეგირები არაპრივილეგირებული თემის დაპირისპირება საბოლოო ჯამში გადაიზრდება დიდ რევოლუციაში. თუ დეტალებში განვიხილავთ, სასულიერო წოდება 3%-ში 0.5%-ში ადგენდა, რომელიც დაახლოებით იყო 130.000 ადამიანამდე, კლერუსი, ანუ სასულიერო წოდება, რომელიც იყო მეორე ფენა, რომელიც უშუალოდ იყო პრივილეგირებული და ამ შემთხვევაში არა და ადარდებდა საერთოდ იმ დანარჩენი 96%-ის ბედი იყო თავადაზნაურობა და ესეც იცით, რომ თავისი ორ ფენად იყოფოდნენ, ესენი იყვნენ მანტიისა და დაშნისაზნაურები, იგივე მანტიის და დაშნისაზნაურები, ანუ სისხლითაზნაურები. ესეც ცალკე საკითხია, ამასაც შევეხები და განვიხილავ, რომ როგორც ასეთი სისხლის აზნაურები გულისხმობს იგივე მანტიის დაშნისაზნაურებს, რაც ითვალისწინებს, ანუ წარმომავლობით თავადაზნაურობას, ხოლო მანტიის აზნაურებში ერთიანდებოდა ძირითადად სახელმწიფო სტრუქტურები, მაგალითად აღმასრულებელი ხელისუფლება, მოსამართლე და ასე შემდეგ. აი ეს ორივე თავადაზნაურობის ორივე პრივილეგირებული ფენა, რომელიც უშუალოდ ერთიანდებოდა ძველ რეჟიმში მთლიანად,
და ისევე როგორც სასულიერო წოდება, ანუ კლერუსი და უკვე სამეფო კარი საერთოდ არ აღელვებდა ამ 3%-ს, დანარჩენი 96-ის, ანუ უმრავლესობის ბედი. ამ ყველაფერმა გამოიწვია ის ემოციური ფონი, ის რევოლუციური ფონი, რამაც საბოლოო ჯამში ბევრი მიზეზების გამო, ასე ვთქვათ, მოსახლეობა კრიტიკულ ზღვრამდე მიიყვანა. კლერუსი, ანუ სასულიერო წოდება თუ თავადაზნაურობა, როგორც გითხარით, დაახლოებით 130.000 ადამიანს შეადგენდა და იმას თუ დავუმატებთ, დაახლოებით თავადაზნაურობაც 1.5% იყო, უმეტესობა თავადაზნაურობა წარმოადგენდა და დაახლოებით 350.000 ადამიანი იყო გაერთიანებული თავადაზნაურთა, ასე ვთქვათ, წრეში. ფაქტობრივად ეს ორივე წოდება თავის ხრივ უფრო სასულიერო წოდებას განვიხილავ, ანუ თავის ხრივ სასულიერო წოდება კლერუს ისედაც პრივილეგირებული იყო, გათავისუფლებული იყო გადასახადისგან, არანაირი, ასე ვთქვათ, შენატანი არ ქონდა მას სახელმწიფოში, სახელმწიფო ხაზინაში, მხოლოდ და მხოლოდ შესაწირი სახით, თუ თვითონ მოუნდებოდათ რაღაცა ნაწილი, რომ სახელმწიფო ხაზინაში შეეწირათ, მხოლოდ და მხოლოდ ეს შექონდათ. და ფაქტობრივად სასულიერო წოდება ყველაზე მაღლა იდგა ამ პერიოდში, წინა რევოლუციურ პერიოდში, და თავის ხრივ მეფე ლუი მე-16-ს საერთოდ არ აინტერესებდა და არც მოსწონდა, რომ მათი უფლებები შეზღუდულიყო, იმიტომ რომ ეს ფენები მთავარ დამორჩილებული იყო და მაკონტროლებელი ძალა მეფის სადავეები მეფეს ეჭირა ხელში და ფაქტობრივად გლეხობის მართვა არანაირ პრობლემას აღარ წარმოადგენდა. თუმცა აქ როგორც კი ზღვარს გადახვალ ადამიანი, ამ შემთხვევაში ყველანაირი, ასე ვთქვათ, მართვის სადავეები იშლება და ასე მოხდა საფრანგეთში. თავადაზნაურობა, დაშნის აზნაურები, მანტიის აზნაურები, ეს წარმომავლობა ისედაც ჰქონდათ და აი ხა განვიხილოთ საეკლესიო, ანუ კლერუსის წოდება, ანუ ისედაც პრივილეგიური ფენა თავის ხრივ, ხშირ შემთხვევაში თავის ხრივ მანტიის აზნაურიც იყო ხოლმე. ანუ ფაქტობრივად შენ ერთის ხრივ ანაფორაც გეცვა და მეორის ხრივ მანტიასაც, ასე ვთქვათ, ითავსებდი და ორივე ფენის შეთავსება სასულიერო წოდებისთვის საბოლოო ჯამში რაღაც ულიმიტო ხარისხს აძლევდა და ფაქტობრივად ეს პრივილეგიები ემატებოდა და ფაქტობრივად როგორც აღწერილია წყაროებში, უმაქნის ფენად იქცა ეს ორივე ფენა. მეფეზე აღარაფერს აღარ ვიძახი, ლუი მე-14 იყო პროტოტიპი, რა ვიცი, მკვდარი ადამიანისა, უბრალოდ იწვა და მხოლოდ და მხოლოდ რიტუალებით შემოიფარგლებოდა და ეს ყველაფერი, აი 3% ქმნიდა გაუსაძლის მდგომარეობა, სახელმწიფო ხაზინა დაცარიელებული, არანაირი შემოსავალი, სამი ძირითადი ომი ევროპაში, ეს ომი იყო, იცით, მოგეხსენებათ ომები ესპანური მემკვიდრეობისათვის, ომი ავსტრიული მემკვიდრეობისათვის, 7-წლიანი ომი ევროპაში. აი ამ ყველა დაპირისპირებებმა საფრანგეთის ხაზინა დააცარიელა და იმ უაზრო რეფორმებმა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ისევ ამ სამი წოდების, ამ ორი წოდების, ასე ვთქვათ, გაკერპებას და მათ ფუფუნებაში ყოფნას ემსახურებოდა, ყველაფერი მოშალა სტრუქტურა სახელმწიფოში. რა ხდება ეხა მესამე წოდებაში? არის კრიტიკული ფონი შექმნილი და არანაირი შემოსავალი მათ არ აქვთ. მესამე წოდება თავის ხრივ იყოფა ორ ნაწილად, ანუ ორი წოდება კიდევ ერთხელ ხას უსვამ, არის ძველი რეჟიმი, ძველი, იმიტომ ქვია, რომ ლუი მე-14-დან მოყოლებული ლუი მე-16-მდე ყველა ეს მართველები და მათი მიმდევრები იზიარებდნენ იმ მდგომარეობას, რაშიც ლუი მე-14-მ უბრძანათ, რომ ეცხოვრა და ასე გრძელდება, ხოლო უკვე მესამე წოდება არის კიდევ ორად გაყოფილი, იმიტომ რომ აქ ერთიანდებოდა საზოგადოების 96%-ის მდიდარი ფენა, რომელიც დაახლოებით 85% იყო, უფრო სწორად 85% ღარიბი იყო, დანარჩენი იყო მდიდარი ფენა და დანარჩენი მოსახლეობა კი იყო უღარიბესი, გაღატაკებული ფენა. ანუ მესამე წოდება თავის ხრივ კიდე დაყოფილი იყო, ანუ აქ იყვნენ ბანკირები, მანუფაქტურის მფლობელები, მეწარმეები, მემამულეები, რომლებიც ერთგვარად არ უჩიოდნენ ამ მესამე წოდებას
პრივილეგირებულ წოდებებს არ უჩიოდნენ, იმიტომ რომ შემოსავალი იმდენად დიდი ჰქონდათ მათ, რომ ვერ ეტყობოდათ, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში თავის კუჭს, როგორი შიმშილი ჰქონდათ ამ შემთხვევაში მესამე წოდების, ანუ კიდევ გაყოფილ, ანუ გლეხობას. და საბოლოო ჯამში ბანკირები საერთოდ არ თვლიდნენ ხოლმე, რომ ამ რეჟიმს უნდა შეწინააღმდეგებოდნენ. აი ეს ყველაფერი კიდევ წელავდა მდგომარეობას და ხალხი კიდევ ამ ყველაფერს კრიტიკულ ზღვრამდე მიჰყავს ეს ყველაფერი, რევოლუცია ამ შემთხვევაში. და საბოლოო ჯამში აი ამას თუ მივაქცევთ ყურადღებას, ბანკირებით შეიძლება ითქვას ძველ რეჟიმს მივაწეროთ, იმიტომ რომ მათ არ ჰქონდათ არანაირი წინააღმდეგობა ამ რეჟიმის მიმართ. და რატომ? თვითონ სახელმწიფოს ვალი ჰქონდა ბანკირებისა და ყველაზე ცუდი ბერკეტი, რაც ბანკირებს ეჭირათ, ეს იყო კრედიტი. კრედიტზე იყო დაფუძნებული მთელი სახელმწიფო, ამ ბანკირების ვალი ჰქონდათ და ფაქტობრივად ეს სახელმწიფო რეჟიმიც ვერანაირ წინააღმდეგობას ვერ უწევდა და ვერანაირად ვერ აცილებდა და მათი მთლიანი შემოსავალი სახელმწიფო ხაზინაში ვერ შექონდა, ვერც ფუფუნებისთვის იყენებდნენ და ეს ყველაფერი გაუსაზრდელ მდგომარეობას ხდიდა კიდევ ერთხელ. და ამ ფონზე ვინი ჩაგრებოდა ყველაზე მეტად, ეს იყო მესამე წოდების უღატაკესი ფენა, რომელიც იყვნენ შავი მუშები, გლეხები, ის არენდატორები, რომლებიც მეიჯარებად მუშაობდნენ მემამულეების მიწებზე. მათი შემოსავალი მხოლოდ და მხოლოდ მოსავალი იყო, იმ მოსავლის 1/3-იც, იმ მოსავლის ნაწილიც, ან ფაქტობრივად 1/3 მხოლოდ მართჩებოდა და დანარჩენი მთლიანად იბეგრებოდა სახელმწიფოს მიერ. არანაირად არ ხმარდებოდა ეს ყველაფერი გლეხის გაძლიერებას, ან სოფლის მეურნეობის გაძლიერებას საერთოდ არ ხმარდებოდა. და ფაქტობრივად ამ ყველაფერმა გლეხი აქცია დროებით საარსებო ადამიანად, რობოტად, რომელიც თოცაღნით გაძლებდა, იმუშავებდა და შემდგომში უკვე სხვა გლეხი შეცვლიდა. ეს ფონი არის შექმნილი სახელმწიფოში. ამ ყველაფერს ემატება უშუალოდ 1798 წელს ნეკერის მიერ, ანუ ლუი მე-16-ის ფინანსთა მინისტრის მიერ გამოცემული, ასე ვთქვათ, ბრძანებულება, უფრო სწორად, როგორ თქვა, მთლიანი შემოსავალი, ასე ვთქვათ, გამოაქვეყნა ლუი მე-16-ის ფინანსთა მინისტრმა ნეკერმა, გამოააშკარავა, საჯაროზე გამოიტანა და 1798 წლის მონაცემებით ფაქტობრივად საფრანგეთის ხაზინა საერთოდ დაცლილი იყო, არანაირი შემოსავალი არ ჰქონდა და ეს ნაწილი მოსახლეობისა გლეხობაზე იყო დამოკიდებული და ეს გლეხებიც უკვე წელში იყვნენ გამწყდარნი და ან მოახერხეს ნენ ამ მოსავლის აღებას, ან ვერ მოახერხებდნენ. და საბოლოო ჯამში ვერ მოახერხეს, იმიტომ რომ 1797-88 წლებში საფრანგეთში ძალიან დიდი ბუნებრივი მოვლენები დატრიალდა, რაც გულისხმობდა მოუსავლიანობას, რაც გულისხმობდა წყალდიდობებს, წვიმიან ამინდებს და ამ ყველაფერმა ბუნებრივმა სტიქიებმა მოვლენებმა კიდევ უფრო ეპიკური სიტუაცია შექმნა. და საბოლოო ჯამში 1799 წელს იძულებული 1799 წლის მაისში ლუი მე-16 იძულებული გახდა, რომ მოეწვია გენერალური შტატები 170 წლიანი შესვენების შემდეგ. იძულებული გახდა მეფე მოეწვია გენერალური შტატები, იმიტომ რომ ეს გაუსაძლისი მდგომარეობა აღმოეფხვრა. და აქ გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ როდესაც ასეთი მდგომარეობა შექმნილი საფრანგეთში, საერთოდ არავინ არ ფიქრობდა საფრანგეთის მომავალზე და ყველა მაინც თავის კურწზე და ასე ვთქვათ ჯიბეზე ფიქრობდა, რა მდგომარეობა, როგორ გაძლებდნენ, კიდევ რამდენხანს გასტანდნენ, ასე ვთქვათ. ამ ყველა ფერმა, როგორც გითხარით, ის ცუდი სიტუაცია შექმნა, გაუსაძლის სიტუაცია შექმნა, რაც სათითაო, ასე ვთქვათ, ფენებში აღვწერე, ხო? 1799 წლის მაისში უკვე მოიწვიეს გენერალური შტატები და აქედან დაიწყო უკვე რევოლუცია. რევოლუციის ფონი შეიქმნა, იმიტომ რომ გამორიცხული იყო ის ფენები, რომლებიც უშუალოდ ამ გენერალურ შტატებში შევიდოდნენ, გამორიცხული იყო, რომ მათ უარი ეთქვათ უშუალოდ მეფის, ასე ვთქვათ, მეფისთვის თავი დაეკრათ და არანაირ წინააღმდეგობაზე არ წასულიყვნენ. ეს იყო გამორიცხული ფაქტი, იმიტომ რომ პირობები იყო, ყველა სტრუქტურა მოშლილი იყო და მხოლოდ ყველა თავის თავზე ფიქრობდა. 1799 წლის, ასე ვთქვათ, 17 ივნისი გახლდათ ის პირველი გაფანცქალება მეფისა და
მოწვეული გენერალ-შტატებისა, რაც ითვალისწინებდა უშუალოდ კონკრეტულ მუშაობაზე, გეგმაზე გადასვლას. ანუ სახელმწიფომ უკვე დაიწყო ფიქრი იმაზე, რომ საჭირო იყო ისეთი რეფორმების გატარება, რაც საბოლოო ჯამში იმ პრობლემებს აღმოფხვრიდა. მაგრამ კიდევ იძახი, მეფეს და მის ძველი რეჟიმის მიმდევრებს თავიდან ბოლომდე მაინც არ სჯეროდათ, რომ ამას აკეთებდნენ. ეს მხოლოდ და მხოლოდ იყო გაუსაზრისი პირობებიდან გამომდინარე და ლუი მე-16 მთელი მისი სიცოცხლის მანძილზე, ვიდრე მას იმპიჩმენტი არ გამოუტანეს, ამ შემთხვევაში ცდილობდა, რომ ის ძველი რეჟიმი მაინც შეენარჩუნებინა. ამ ყველაფერმა სიტუაცია კიდევ უფრო დაძაბა. 1799 წლის 17 ივნისს CAS-ი გახლდათ ასეთი დებუტატი, რომელმაც მეფეს და მის ძველ რეჟიმში შემავალ, ასე თქვა, დებუტატებს ასე თქვათ, შესთავაზა ასეთი წინადადება, რომელიც ითვალისწინებდა ერთ საერთო სხდომას. ანუ 1799 წლის მაისში მოწვეული გენერალურ შტატები მეფეს ასე უნდოდა, რომ დაეკომპლექტებინა. ანუ მხოლოდ და მხოლოდ სამ წოდებაში ითათბირებდნენ, გადაწყვეტდნენ პრობლემებს და ეს პრობლემები საციტაო, ასე თქვათ, ფენას ერთი ხმით უნდა დაეფიქსირებინებინა, რაც საბოლოო ჯამში ისევ იგივე მდგომარეობას იწვევდა, იმიტომ რომ ძველი რეჟიმის მიმდევრები მრავლად იყვნენ გენერალურ შტატებში და საბოლოო ჯამში მესამე ფენა ვერ გაიმარჯვებდა ისედაც. და აი ამ რეჟიმზე, რა თქმა უნდა, აი ამ მდგომარეობაზე არ დათანხმდებოდა ის უმრავლესი ნაწილი, რომელიც მესამე წოდებაში შედიოდა, და საბოლოო ჯამში CAS-მა მოიწვია საერთო სხდომა და მეფე შესთავაზა, რომ ერთდროულად, ანუ ხმის მიცემის პრინციპით, პირდაპირ, ანუ ერთი პიროვნების ხმის მიცემის პრინციპით უნდა გადაეწყვიტოთ კონკრეტული საკითხი და არა სამი ფენით, ანუ სულ რაღაც სამი ხმით. საბოლოო ჯამში ამაზე შეთანხმდნენ 17 ივნისის შემდეგ. უშუალოდ მეფე გარკვეულწილად დათანხმდა ამ მდგომარეობას და 17 ივნისის შემდეგ ფაქტობრივად CAS-ის მიერ მოწვეულმა მესამე წოდებამ, რომელიც მოსახლეობის 96% შეადგენდა, ვალდებულად ჩათვალა თავი, რომ გამომდინარე იქიდან, რომ 26 მილიონი ადამიანი აზრს გამოხატავდა ეს მესამე წოდება, ვალდებულად ჩათვალა თავი, რომ მეფის თანხმობის გარეშე თავი ეროვნულ კრებად გამოეცხადებინა და მას არანაირი წინაპირობა არ უნდა ქონოდა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არც წინააღმდეგობაში მოდიოდა, იმდენად გაუსაძლის იყო პირობები შექმნილი. 1799 წლის 20 ივნისს, როდესაც ეროვნული კრება დაარსდა, 17 ივნისს დაარსდა ეროვნული კრება, 20 ივნისს უკვე, როდესაც სხდომათა დარბაზში მოვიდნენ ეს მესამე წოდების წარმომადგენლები, დაკეტილი დახვდათ შენობა და იძულებულნი გახდნენ, რომ ფაქტობრივად მეფის ის იყო, როგორ გითხრათ, ნაჩალიჩარი იყო, მეფის ნაჩალიჩარი იყო, რომ ანუ კრება, ანუ შენობა დაეკეტათ და არანაირი ასე ვთქვათ რეფორმები კონსტიტუციის მხრივ აღარ განეხორციელებინათ. ამ შემთხვევაში CAS-ის მიერ მოწვეული კრება გადავიდა იქვე მეზობელ შენობაში, საბურთაო დარბაზში და იქ დაიფიცეს, რომ მანამ სანამ ყველა ის პრობლემა, რომელიც მესამე წოდებას აწუხებდა, არ აღმოიფხვრებოდა, ისინი ბოლომდე თავისი, ასე ვთქვათ, ისინი ბოლომდე მეფეს წინააღმდეგობას გაუწევდნენ და მიაღწევდნენ იმ ძირითად მიზნებს, რაც მესამე წოდების ინტერესებს გამოხატავდა. 1799 წლის ფაქტობრივად ივნისი, ივლისი, აგვისტო, აი ამ სამ თვეში მოხდა ის არნახული მოვლენები, რამაც ფაქტობრივად სრულიად ახალი მდგომარეობა, ასე თქვათ, მდგომარეობა შექმნა საფრანგეთში. 1799 წლის 9 ივლისს ეს ეროვნული კრება, რომელიც 20 ივნისს საბურთალო დარბაზში შეიკრიბა, 9 ივნისს თავს აცხადებს დამფუძნებელ კრებად, საკუთარ თავს საკონსტიტუციო კრებას უწოდებს. ანუ CAS-ის მიერ მოწვეული კრება გახდა უკვე საკონსტიტუციო კრება და ამ კრებამ დაიწყო უშუალოდ კონსტიტუციაზე ფიქრი, ანუ იმ მარეგულირებელი კანონების შემუშავება, რაც სამი წოდების თანასწორ უფლებიანობას უზრუნველყოფდა. ფაქტობრივად ამ ყველაფერმა
მეფე კიდევ უფრო გააღიზიანა. ლუი მე-16 ყველა გზით ცდილობდა, რომ ეს ყველაფერი განვითარებისკენ არ წასულიყო. 1789 წლის 11 ივლისს ლუი მე-16-ის ფინანსთა მინისტრი ნეკერი და კიდევ პირველი და მეორე წოდების ნაწილი, რომელიც ლიბერალურად იყო განწყობილი, შეუერთდა ეროვნულ კრებას. ანუ მესამე წოდება შეუერთდა. ფაქტობრივად 1789 წლის 9 ივლისს, როცა დამფუძნებელი კრება, საკონსტიტუციო კრება იგივე გამოცხადდა და უშუალოდ ამ მესამე წოდებამ ფიქრი დაიწყო, რომ სახელმწიფოს თუ არ უშველა ძალიან ცუდ დღეში ჩავარდებოდა. ამას მიხვდა პირველი მეორე წოდების ნაწილი და ნეკერთან ერთად, ფინანსთა მინისტრ ნეკერთან ერთად შეუერთდა ამ კრებას. 1789 წლის 11 ივლისს ლუი მე-14-მ დაითხოვა, ასე ვთქვათ, გაათავისუფლა ფინანსთა მინისტრი, ის ნაწილიც, ასე ვთქვათ, რომელმაც უარყო მეფის ძველი რეჟიმი, გადავიდა მის მხარეს და ეს ნაწილიც, ასე ვთქვათ, ანტიპატიურად განიწყო და საბოლოო ჯამში 14 ივლისს უკვე მოხვდა ის მოვლენა, რაც გითხარით, უკვე ეს იყო 1789 წლის 14 ივლისი, როცა აბსოლუტიზმის სიმბოლო პირქუში ბასტილიის ციხე დაემხო. ძალიან მალე აიღეს ბასტილიის ციხე საფრანგეთის მოსახლეობამ. ისინი ხვდებოდნენ, რომ თუ უკვე არ გადავიდოდნენ იმ არ მოკიდებდნენ იარაღს ხელს, ფაქტობრივად არანაირი საუბარი არ გაჭირდა მეფის მიმართ და შესაბამისად მეფეც თავის მხრივ დაქირავებული ჯარით ცდილობდა, რომ ეს ბასტილის ციხე დაეცვა. თუმცა როგორი დაცულით ლუი მე-14-ის დროს იყო ბასტილის ციხე, ასეთი აღარ გახლდათ უკვე ლუი მე-16-ის მმართველობის პირობებში და საბოლოო ჯამში ამ ყველაფერმა ბასტილის ციხის აღებამ, როგორც გითხარით, უკვე აბსოლუტიზმის სიმბოლო გაანადგურა. რეპრესირებული იქ რეპრესირებული ადამიანები ფრანგმა მოსახლეობის უმეტესმა ნაწილმა გაათავისუფლა და უშუალოდ შემდგომში, უკვე 1789 წლის 17 ივლისს, მეფე იძულებული გახდა, რომ ეს რევოლუცია ეღიარებინა ოპტიმალურად სახელმწიფო განვითარებისთვის, იმიტომ რომ არა მეფის აღიარება, თვითონ მეფესაც მიადგებოდნენ ამ შემთხვევაში და იძულებული გახდა ლუი მე-16 1789 წლის უკვე 17 ივლისს, 3 დღის შემდეგ ჩავიდა ვერსალის სასახლიდან პარიზში, მოსახლეობას გადასცა სამფეროვანი კოკარდა, ანუ დროშა გადასცა. ეს იყო წითელი, ლურჯი და თეთრი. წითელი და ლურჯი პარიზის ფერები გახლდათ და თეთრი ბურბონთა ფერი, საგვარეულო დინასტიის ფერი იყო და საბოლოო ჯამში ამით დაუდა სტურა, რომ ეს ბასტილის ციხის აღება მე მივიჩნიე, ასე ვთქვათ, მივიღე და თქვენ ეხა უკვე სხვა რამეზე იფიქრეთ. ანუ აი ესეთი სვლით მეფემ მაინც დაატოვა თავისი წონა მაღლა, იმიტომ რომ მე უნდა ვაღიარო, რომ შენ ეს რევოლუცია ჩაგეთვალოს. ანუ მეფემ ისე ჩათვალა თავისი თავი მეფე და ფრანგი ხალხის მოსახლეობის ნაწილთა ინტერესები საერთოდ არ გაითვალისწინა ისევ. უბრალოდ ეს იყო რაღაცა სვლა ტაქტიკური. Ну ამას მოგეხსენებათ შემდგომში სხვა მდგომარეობა მოჰყვა, სულ სხვა მდგომარეობა მეფე ამას ლუი მე-16 ვერც წარმოიდგენდა ამას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს სვლა, სამფეროვანი კოკარდის გადაცემა, გახლდათ ასეთი ტაქტიკური სვლა. 17 ივლისზე ეროვნულმა კრებამ, ანუ CAAS-ის მოწვეულმა კრებამ, ფაქტობრივად კომუნა დაარსა, ანუ სამართველო ორგანო, რომელიც უშუალოდ კონსტიტუციისთვის, კონსტიტუციის საბოლოო შექმნისთვის დაიწყებდა მუშაობას. მაგრამ ამ ყველაფერმა, როგორც გითხარით, სიტუაცია სულ სხვაგვარად წარმართა. თუ მე ლუი მე-16-ს ეგონა, რომ თავისი ასეთი ლოიალური მიდგომით მის მიმართ დამოკიდებულება შეიცვლებოდა, ასე არ მოხდა. პირიქით უფრო გამძაფრდა ფრანგმა მოსახლეობამ. ჯერ ეს ხო პარიზში ხდება ყველაფერი და ფრანგი მოსახლეობის დანარჩენმა ნაწილმა უკვე სხვა ქალაქებში დაიწყო ამბოხება თვითნებურად, იმიტომ რომ როგორც გითხარით, თავიდან შექმნილი სიტუაცია, ანუ ყველა სტრუქტურა იყო მოშლილი, მხოლოდ და მხოლოდ დიდებულები ფიქრობდნენ თავისი კუჭის გაძღომაზე, ასე ვთქვათ, ბჭყალებში ჩავსვამ ამასაც და ამ ყველაფერმა სიტუაცია
უმართავი გახადა მით უმეტეს პარიზში განვითარებულმა მოვლენებმა, რომ ბასტილიის ციხე, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ სახელიღა იყო დარჩენილი, ასე მალე აიღეს, ფაქტობრივად ამ ყველაფერმა მოსახლეობას იმედი გაუჩინა, რომ ესე იგი შეიძლება ბრძოლა ამ რეჟიმის მიმართ და დაიწყო ყველა პროვინციაში აჯანყება. ამ აჯანყებას მოჰყვა საშინელი გრევა და ერთგვარი დიდი შიში დასადგურდა საფრანგეთში, რაც გულისხმობდა იმას, რომ მოსახლეობის მესამე ფენამ, გლეხობამ, იარაღით შეიარაღებულებმა შეიარაღებულები მიადგნენ კომუნებს, თვითმმართველ ორგანოებს პროვინციებში, მათ აზნაურების პროვინციებს წვავდნენ, ქონებას უნადგურებდნენ და ეს აზნაურები ერთიმეორის მიყოლებით გარბოდნენ, ხან ზოგი ქალაქში იმალებოდა, ზოგი ქვეყნიდან გარბოდა და საერთოდ კრიტიკული სიტუაცია შეიქმნა. ამ ყველაფერს მოჰყვა ერთგვარი დიდი შიშის დასადგურება და ისტორიაში ასე ჩაიწერა დიდი შიში. ანუ აქ უნდა მოვლენები აუცილებლად გამოყოთ. სულ 4 4 მოვლენა განვიხილეთ. ზოგადად ისტორია აგებულია, როგორც მრავალჯერ მითქვას, მიზეზ შედეგობრივ კავშირებით. ანუ მიზეზ მოვლენას შედეგი მოსდევს, მიზეზ მოვლენას შედეგი მოსდევს და ეს საბოლოო ჯამში აბზაცებით გამოიხატება ხოლმე. ანუ თქვენ პირველი ისწავლეთ, განვიხილეთ ჩვენ, ეს იყო 1789 წლის 17 ივნისი, როცა CIS-მა მოიწვია ერთიანი სხდომა. ეს იყო მოვლენა. ამის შედეგი რა იყო? 20 ივნის უშუალოდ ეროვნული კრება გახდა. ეროვნული კრების შედეგი მიზეზად ჩავთვალოთ ახლა და ამის შედეგი რა იყო? უშუალოდ საკონსტიტუციო კრებად იქცა. აი ასე აგებული. მე მივდივართ უშუალოდ ბასტილიის ციხის დაქცევასთან და ამის შედეგი იყო სამფეროვანი კოკარდის აღიარება, მეფის მიერ აღიარება სამფეროვანი კოკარდით და აღიარებას მოჰყვა უკვე დიდი შიში. და ეხლა განვიხილოთ დიდი შიში, რაც უკვე დეტალებზე ვისაუბრე, ამის შედეგი გახლდათ ის, რომ ფაქტობრივად პროვინციებში, რომელიც საფრანგეთის სხვადასხვა კუთხეებში არსებობდა, თვითმმართველობები უფრო სწორად, რომელიც არსებობდა საფრანგეთის სხვადასხვა პროვინციებში, გადაიქცა მუნიციპალურ მმართველებად. ანუ მუნიციპალური რევოლუციები დაიწყო ყველა ტერიტორიაზე, საფრანგეთის ტერიტორიაზე რევოლუცია დაიწყო ყველა ტერიტორიაზე და ხალხი გამოდიოდა თავის აზნაურს, რომელიც ამ მუნიციპალიტეტის მმართველი იყო, უპირისპირდებოდა და როგორც გითხარით, ქონებას უნადგურებდა. ამ ყველაფერს მოჰყვა 1789 წლიდან 91 წლამდე მთელი მასშტაბით, სრულია შტამპებით, ასე ვთქვათ, ეროვნული კრების მუშაობა, რაც მხოლოდ და მხოლოდ მესამე წოდების ინტერესებს გამოხატავდა. არც ერთ შემთხვევაში ეროვნული კრება არ ცდილობდა, რომ მეფის ძველი რეჟიმის ინტერესები გაემართლებინა და ყველა შემთხვევაში უპირისპირდებოდა. ამ ყველაფერს, როგორც გითხარით, მოჰყვა დიდი შიში და მათი მართლობა. 1789 წლის 4-5 აგვისტოს უშუალოდ ეროვნულმა კრებამ დაიწყო ფიქრი იმაზე, რომ თუ შესაძლებელი გახდა ის, რომ მეფის ასეთ რეჟიმს დაუპირისპირებოდით, რატომ არ არის შესაძლებელი, რომ იმ ფეოდალურ წნეხიდან გავათავისუფლოთ ეს მესამე წოდება, ანუ მოსახლეობის უმრავლესი ნაწილი, რომელიც ამ ღატაკულ მდგომარეობაშია ჩავარდნილი. 4-5 აგვისტოს აი ამ დეკლარაციაზე, 1789 წლის 4-5 აგვისტოს ეროვნულმა კრებამ ამ დეკლარაციაზე იმუშავა და 5 აგვისტოს ღამის სხდომაზე გამოსცა, რომ ამიერიდან გაუქმებულია ყველა ფეოდალური პრივილეგია. თუმცა ეს 4-5 აგვისტოს, ასე ვთქვათ, გამოცემა, ამ რაღაცა კანონის შემოტანა არ ითვალისწინებდა იმას, რომ გლეხი სრულიად თავისუფლდებოდა ფეოდალურ წნეხისგან. არა, ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა ნაწილის, რაღაცა ბეგარის მოხდნა, ნაწილი ბეგარის მოხდნა. დანარჩენი ისევ ჰქონდა მას, სრულად ვერ თავისუფლდებოდა, მხოლოდ და მხოლოდ ფული უნდა გადაეხადა, რომ გლეხი გათავისუფლებულიყო არენდატორისაგან, მოიჯარისაგან ამ შემთხვევაში, და ეს სრული გათავისუფლება მოხდა 1793 წელს უშუალოდ, როცა გლეხობა ფეოდალური წნეხისგან სრულად გათავისუფლდა.
მაგრამ საქმე იმაშია, რომ 4-5 აგვისტოს სხდომა რახამ დაიწყო, ანუ ეროვნულმა კრებამ რახამ ფიქრი ამაზე დაიწყო, რომ მესამე წოდებას მთავარი პრობლემა რაც არსებობდა ამის აღმოფხვრა შეიძლებოდა მიიყვანეს ეს ასე ვთქვათ კანონი ბოლომდე და 1789 წლის უკვე 26 აგვისტოს გამოსცეს ადამიანის უფლებათა დეკლარაცია, რაც ითვალისწინებდა უპრეცედენტო კანონს ძველი რეჟიმისთვის. ეს იყო თავისუფლება, თანასწორობა, ძმობა, რომელიც გულისხმობდა სამივე ფენის გათანაბრებას, უფლებათა გათანაბრებას, სკლერუს თავადაზნაურობას და გლეხობას და იმ მდიდარ ფენას, ვაჭართა ფენას გულისხმობ, რომელიც არსებობდა, ანუ ყველა ფენა გათანაბრდა მათი უფლებებით, არავინ აღარ იყო კანონზე უპირატესი 26 აგვისტოს დადგენილებით და ფაქტობრივად ამ ყველაფერმა სიტუაცია განმუხტა, თუმცა ამას ვერ ვიტყვით ძველი რეჟიმისთვის, მხოლოდ და მხოლოდ განმუხტა ფრანგი მოსახლეობის უმდიდრესი და ამ შემთხვევაში უმეტესი ნაწილისთვის. 26 აგვისტოს დადგენილებით, თავისუფლების, თანასწორობისა და ძმობის დადგენილებით ფაქტობრივად საფრანგეთში შეიქმნა პირველი ადამიანური კანონი, რომელიც ითვალისწინებდა, რომ შენ ადამიანად ქთვლი. ამ შემთხვევაში გლეხი ადამიანად ჩაითვალა, მას უფლება მიეცა, რომ სამართალი, უფლება მიეცა, რომ ყველა იმ ორგანოში დაეწყო მუშაობა, სადაც მას მოესურვებოდა. აი მაგალითად დანტონი, რომელიც იაკობინელთა ერთ-ერთი წრე იყო, წრის წარმომადგენელი იყო, ერთ-ერთ წყაროში აღწერს, რომ მე შეხება მქონდა ისეთ მაღალი ფენის წარმომადგენლებთან, როგორებიც იყვნენ ლუი მე-16 და მისი სამეფო კარის წევრებიო. თუმცა დანტონი ამბობს, რომ იურიდიულზე სწავლობდა უნივერსიტეტში, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ დანტონი ლიბერალად იყო განწყობილი, მას უფლება არ მისცეს, რომ გაეგრძელებინა და მე ფულიც არ მქონდა, ერთი პესოც არ მქონდა, რომ ამ შემთხვევაში წოდება მეყიდა. ანუ იმდენად იყო გაუფასურებული ყველაფერი სახელმწიფოში, რომ ფული თუ არ ქონდა, წოდება უნდა გეყიდა, შეგიძლო პრეზიდენტი გეყიდა, პრეზიდენტის თანამდებობა გეყიდა, ან მოსამართლის თანამდებობა გეყიდა, ოღონდ ფული უნდა გადაგიხადა. და ანუ აი ამ სიტუაციას დაუპირისპირდა ფრანგი მოსახლეობა და 26 აგვისტოს დადგენილებით აი ეს უსუსური ქმედებები ფაქტობრივად გააბათილა და ყველა ადამიანი კანონის წინაშე გახადა თავისუფალი და თანასწორი და საბოლოო ჯამში ამ ყველაფერს ცოტა წნეხიდან გამოსვლა მოჰყვა. ეხა უშუალოდ გადავიდეთ იმ ფენაზე, რომელმაც ეს ყველაფერი გაითავისა, ანუ გლეხობამ გაითავისა, რომ რევოლუცია მათ სასიკეთოდ წარიმართა და მიხვდნენ, რომ თუ უფრო მეტს გააკეთებდნენ, კიდევ ბევრს მიაღწევდნენ ძველი რეჟიმის მიმართ. და ასეთი გამოსვლები დაიწყო 1789 წლის სექტემბერ-ოქტომბერში. ჯერ იყო 6000 პარიზელი ქალის, ასე ვთქვათ, შეიარაღებული ცულებითა და ხელკეტებით გამოსვლა პარიზში, ვერსალის სასახლისკენ გაემართა 6000 პარიზელი ქალი სექტემბერში, აი ამ რეფორმის შემდეგ, უფლებათა დეკლარაციის შემდეგ და მოითხოვდა პურს. ანუ იმდენად იყო გლეხობა გაღატაკებული, რომ შიმშილობდა, არანაირი შემოსავლის წყარო მათ აღარ ჰქონდათ, მიუხედავად გამომდინარე მოუსავლიანი წლების დროს, რაც ვახსენე, და ფაქტობრივად 6000 პარიზელი ქალი გაემართა მეფის სასახლისაკენ და სთხოვდა ლუი მე-16-ს, რომ პური მიეცა, მხოლოდ და მხოლოდ პურს სთხოვდა. შესაბამისად ამ ყველაფერმა ის წინააღმდეგობა, რაც მათ ჰქონდათ, რომ ჯარი გამოიყვანა ლუი მე-16 მათ მიმართ, ეს წინააღმდეგობაც გადალახეს. ლუი მე-16 აიძულეს პარიზში დაბრუნებულიყო და ხალხთან ახლოს ყოფილიყო და ცოტა ზემოთ არ ყოფილიყო და საბოლოო ჯამში ამ ყველაფერმა, ნუ საბოლოო ჯამში შექმნა ის სიტუაცია, რომ ლუი მე-16-ს ისე ათამაშებდნენ, როგორც ფრანგ მოსახლეობას სურდა. ანუ მათ ინტერესებს უკვე გამოხატავდა მეფე თავისთავად, აიძულეს საბოლოო ჯამში ვერსალის სასახლიდან გადმოსულიყო და იქ ფუფუნებას მოშვებოდა და საბოლოო ჯამში ხალხისთვის მიეხედა. მაგრამ კიდევ იძახი, ლუი მე-16-ის დღეები იყო დათვლი, მხოლოდ და მხოლოდ ეს იყო დროის ამბავი, იმიტომ რომ მეფეს ჯერ კიდევ ჰქონდა ის ბერკეტები, რითაც თავს იცავდა და საბოლოო ჯამში ამ ყველაფერმა
დრო მხოლოდ და მხოლოდ გაწელა და არანაირი ასე ვთქვათ არანაირი ბე ის აღარ ქონდა მეფეს რომ საბოლოო ჯამში უკვე როცა მისი იმპიჩმენტის დრო დადგა რამენაირად წინააღმდეგობა გაეწია. ანუ 6000 პარიზელი ქალის შესვლა ვერსალის სასახლეში ეს იყო ამის დამადასტურებელი, რომ მხოლოდ და მხოლოდ დროის ამბავი იყო მეფის არსებობა. ამას მოჰყვა უკვე 2 ნოემბერს ეროვნული კრების მიერ საეკლესიო ქონების მიწების ასე ვთქვათ სახელმწიფო მართლობაში გადმოსვლა. ფაქტობრივად საეკლესიო მიწები დაიბეგრა, სახელმწიფო მართლობაში გადმოვიდა და ის მდიდარი ფენა, რომელიც ასე აღუწერე თავდაპირველად გახდა, ძალიან მალე ჩამოვიდა მათი ასე ვთქვათ ხარისხი ქონებაც, მთელი ქონება რაც კი არსებობდა ეკლესიაში სახელმწიფო მართლობაში და მყრობელობაში გადმოვიდა. ეროვნულმა კრებამ მოახდინა მიწების სეკულარიზაციის სახელმწიფო მართლობაში გადმოტანა. ამას მოჰყვა პრივილეგიები გათანაბრება, პრივილეგიების გათანაბრება, რაც ითვალისწინებდა მაგალითად მღვდლის არჩევა ხდებოდა უშუალოდ ფრანგი ხალხის მიერ. ანუ ის მღვდელი, რომელიც სოფლის მკვიდრიც იყო ან ქალაქის მკვიდრიც იყო, თავისი მრევლი აირჩევდა ხმის მიცემით და არა ის რომ მე ჯვარს დაკიდებ და შენ მღვდელი ხარ. ანუ ეს აღარ არსებობდა. მოისპო 2 ნოემბრის გადაწყვეტილებით, 99 წლის 2 ნოემბრის გადაწყვეტილებით სეკულარ მიწები, რომელიც ეკლესიას ჰქონდა ბატონობაში, გადმოვიდა სახელმწიფო მართლობაში. სკოლა, რომელიც მთავარი მამოძრავებელი იყო ადამიანის გონებაზე და რომლითაც უშუალოდ ასე ვთქვათ ეკლესიის ეპისკოპოსები ცდილობდნენ რომ ხალხის გონებაზე რაღაც მთავარი მამოძრავებელი გარდამტეხის მოეხდინათ, ესეც უკვე სახელმწიფო სტრუქტურაში გადავიდა, სკოლა როგორც ასეთი და არქიეპისკოპოსი და მღვდელი ხალხისგან ირჩეოდა. არქიეპისკოპოსი კი იმ ქალაქში, რომელიც ეპარქიაში ამ შემთხვევაში ქართულ ტერმინს ვიხმარ, რომელსაც ევალებოდა იმ ეპარქიის მართვა და გამგებლობა. უბრალოდ ეს ყველაფერი გადავიდა ისეთ დონემდე, დონეზე გადავიდა, რომ ფაქტობრივად მღვდელს ირჩევდა ხალხი, თუ არ მოეწონებოდა იმას გადაირჩევდა. მღვდელისა და ჩვეულებრივი მაგალითად იურისტის უფლებები და თანამდებობები გათანაბრდა და აქ უკვე აღარ იყო რაღაცა დაპირისპირება, იმიტომ რომ შენ რომ მღვდელი ხარ, ამე პრივილეგია გაქვს. ანუ არანაირი წინააღმდეგობა ამას აღარ მოჰყოლია, იმიტომ რომ ხალხმა გაათვითნობიერა ის, რომ როგორც უნდა ისე უნდა მართოს სახელმწიფო და არა ვიღაცა ლუი მე-16, რომელიც ზის ვერსალში და იქიდან რაღაცებს უთითებს. ანუ ამ ყველაფერმა შეცვალა სიტუაცია და მიიყვანა მდგომარეობა იქამდე, რომ ივლისიდან ნოემბრამდე ყველაფერი, აი ეს რაღაც 4-5 თვეა, ხო, ამ 4-5 თვეში მოახდინეს ფრანგმა ხალხმა ის, რაც ვერ შეძლო თუნდაც მთელი დროის განმავლობაში სხვა სახელმწიფოებმა. ამ რთული რეჟიმის მართველობის პირობებში ეს იყო ძალიან ასე ვთქვათ დაუჯერებელი ამბავი, მაგრამ როცა კონკრეტული მიზანი გაქვს, იმას მარტივად შეასრულებ. ამას მოჰყვა 2 ნოემბრის დეკლარაციას უკვე მოჰყვა მეფის ძალიან დიდი დაშინება ამ შემთხვევაში ფრანგი ხალხის მიერ. მეფე ცდილობდა უშუალოდ ქვეყნიდან გაქცეულიყო და აი ამ გაქცევას პერიოდს ნოემბერში, დეკემბერში ეწოდება ვარენის კრიზისი. მეფე ცდილობდა რომ თავის დედობალთან ერთად გაქცეულიყო, თუმცა როცა ეს გადაწყვიტა ვარენში, ქალაქ ვარენთან დაიჭირეს, ეს შეელახეს თითქოს და მეფის გატაცება, იმიტომ რომ პანიკა აღარ დაეთესა ხალხში და საბოლოო ჯამში დეკემბრის გადაწყვეტილებით უკვე კონსტიტუციაზე მოაწერინეს ხელი ლუი მე-16-ს და ფაქტობრივად ეროვნული კრება 1791 წლისათვის უკვე იწყებს იმ კონსტიტუციით მართლობას, ქვეყნის მართვას, რომელიც ამ 5 თვის განმავლობაში შეიმუშავა. ფაქტობრივად ეროვნულმა კრებამ შეძლო ის, რაც შემდგომში იაკობინელებმა ვერ შეძლეს. და აქო დავასრულებ, ეს იყო პირველი ნაწილი, იმიტომ რომ საკმაოდ ვრცელი თემაა და ამდენი საუბარიც გამღლელი იქნება და უკვე მეორე ნაწილს შევეცდები, ანუ იაკობინელთა დიქტატურა 1791 წლიდან
მათ დიქტატურას და უშუალოდ ნაპოლეონის ეპოქას შევეცდები ხვალ თუ არა შემდეგ ლაივზე, ანუ როცა მექნება და დავაანონსებ, აი ამ ლაივზე აღარ თემებს დავწერ, პირდაპირ აი ამ თემას განმაგრძობ, ასე თქვა, და მეორე ნაწილს გავაგრძელებ. და ფაქტობრივად, როგორც ამით დავასრულებ, რომ 1791 წლის, ასე თქვა, დეკემბრის ვარენის კრიზისის დასრულების შემდეგ მეფე ლუი მე-16 იძულებული გახადეს, რომ იმ კონსტიტუციაზე ხელი მოეწერა, რაც თვითონ ფრანგმა ხალხმა შეიმუშავა თავისივე სასარგებლოდ, და ასეთი ვითარებით უკვე გრძელდება შემდგომში ფრანგი ხალხის, ამ შემთხვევაში ახალი პარტიის, მთის პარტიისა და უშუალოდ იაკობინელთა პარტიის მმართველობა საფრანგეთში. ეს პირველი ნაწილი იყოს, ასე თქვათ, და უკვე მეორე ნაწილი შემდეგ ჩართვაზე განვიხილა.